ოთხი წლის ნუცა გაგნიძის გადასარჩენად საზოგადოების დახმარებაა საჭირო. მას რამდენიმე დღის წინ დაუდგინდა უიშვიათესი დაავადება ღვიძლის, სანაღვლე, სადინარების ანთება, რაც დაუყოვნებლივ ქირურგიულ ჩარევას საჭიროებს. ოჯახს ორი კვირა მისცეს მედიკოსებმა ოპერაციის ჩასატარებლად, ხოლო რომელიც ტარდება მხოლოდ ორ ქვეყანაში, ამერიკასა და გერმანიაში. დახმარების მსურველებს შეგიძლიათ თანხა ეკრანზე მითითებულ ანგარიშის ნომრებზე. ჩარიცხოთ, თითოეულ არსელენ დიდი მნიშვნელობა აქვს.